Da, ჯგუფების წევრები, რომლებმაც სპეცრას შეარაღებული წინააღმდეგობა გაუწიეს, მომხდარიდან 6 წლის თავზე ასე მოიხსენიებს საზოგადოებრივი მაუწყებელი კორტებთან ჩატარებულ სპეცოპერაციას, რომელსაც ორი ახალგაზრდის, ალექსანდრე ხუბულოვისა და ზურაბ ვაზაგაშვილის სიცოცხლე შეეწირა. დაირღვა თუ არა ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტები რას აპირებს გარდაცვლილის ოჯახი და როგორ პასუხობს პირველი არხის გენერალური დირექტორი კრიტიკას. ბიძინევანიშვილის გუნდის პოლიტიკური სახეები დღეს კორტებთან კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ და ზურაბ ვაზაგაშვილის გარდაცვალების თარიღი აღნიშნეს. ვაზაგაშვილი შეერაღებული დაჯგუფების წევრი იყო. ვაზაგაშვილმა და მისმა თანმხლებმა პირმა ხუბულოვმა სპეცრაზმს შეერაღებული წინააღმდეგობა გაუწიეს. Მომხდარიდან 6 წლის თავზე ასე აღწერს საზოგადოებრივი მაუწყებელი კორტებთან ჩატარებულ სპეცოპერაციას, რომელსაც ორი ახალგაზრდის, ალექსანდრე ხუბულოვისა და ზურაბ ვაზაგაშვილის სიცოცხლე შეეწირა. Მომხდარს დაღუპულის ოჯახი და გულშემატკივრები ყოველწლიური აქციებით აპროტესტებენ. გახმაურებული სპეცოპერაციის გამო არავინ დასჯილა. კორტების საქმე საბოლოო განაჩენს წელს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოდან ელოდება. Zviat Khoridzis თქმით, პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებლის მხრიდან ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტები ირღვევა. Ეს იყო სიუჟეტი, რომლითაც მოქალაქეების მანიპულირება სადა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა. Იურისტი თამარ კორძაი ამბობს, რომ სიუჟეტს აუცილებლად მოყვება რეაგირება, თუკი ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოში საჩივარი შევა. Შეგრძნება რჩება ესეც, რომ რომელიღაცა პოლიტიკური პარტია იყენებს ამ თემას მაშინ, როდესაც ისინი იყვნენ კრიმინალური დაჯგუფების წევრები. Და ამას აბსოლუტურად ფონად არ ახლავს ის, თუ რა სამართლებრივი პროცესების გადის ოჯახი და რატომ მიიჩნევს ოჯახი ამ სპეცოპერაციას, ასე ვთქვათ, უფლებამოსილების გადამეტებად და დანაშაულად შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. Არხის გენერალურმა დირექტორმა კონკრეტული სიუჟეტის შეფასებაზე უარი გითხრა, თუმცა ზოგადი შეფასება მაინც გააკეთა. Ჩემი არხის, ჩემი ხელმძღვანელობით რომელი არხიც მოქმედებს, იმის შეფასება რა თქმა უნდა ჩემი მხრიდან არის დადებითი. Მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მუდმივად მაქსიმალურად იცავს ყველანაირ ჟურნალისტური ეთიკის ნორმებს. Თუ ვინმე შეჭუებარება ამაში არ აქვს რაიმე ინფორმაცია, დიდი სიამოვნებით მზად ვარ მივიღო ყველანაირი პრეტენზიები, ოღონდ ოფიციალურად. Ზურაბ ვაზაგაშვილის ოჯახი და იურისტები საზოგადოებრივი მაუწყებლით გასულ სიუჟეტთან დაკავშირებით სპეციალური განცხადების გაკეთებას ამ დღეებში გეგმავენ.